ახალი 15 საუკეთესო სტარტაპი ცნობილია მსოფლიოს ერთ-ერთმა ყველაზე დიდმა აქსელერატორმა 500 გლობალმა საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსა და საქართველოს ბანკთან ერთად ახალი პროგრამის ფარგლებში უკვე დაიწყო ამ 15 სტარტაპის გადამზადება. აქსელერაციის პროგრამა, რომელიც 7 ნოემბრიდან დაიწყო, სამი თვე გაგრძელდება. შერჩეულებს მსოფლიო დონის მენტორები ეყოლებათ. საქართველოს ბანკის მარკეტინგის ხელმძღვანელი ლევან გომშიაშვილია ჩვენი სტუმარი. ლევან, გამარჯობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყოთ იმით, რომ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, ვინ არიან ეს სტარტაპები, საიდან არიან, მხოლოდ საქართველოს მასშტაბით არიან წარმოდგენილები თუ უფრო მასშტაბურ პროექტთან გვაქვს საქმე. ჩვენ უკვე 500 გლობალის ორი მიღება გვქონდა ჯიტასთან და საქართველოს ბანკის ჯგუფის მხარდაჭერით და ამ მიღებაში 229-მა სტარტაპმა მიიღო მონაწილეობა, საიდანაც 15 სტარტაპი გადავიდა შემდეგ ეტაპზე, რომელიც არის ამერიკიდან, უკრაინიდან, უზბეკეთიდან და რაც მნიშვნელოვანია საქართველოდან. ასე დიდი იყო ინტერესი. ძალიან დიდი იყო, ყველაზე დიდი იყო აქამდე, რაც ხობთ. კონკურენცია ძალიან მაღალი. და არიან საიდან გამოყოლეთ? ამერიკა, უკრაინა, უზბეკეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველოდან არის ახლობით 7 სტარტაპი წარმოადგენელი ამ 15-ში. ანუ ნახევარზე 20 ცოტა. რა მიმართულებებს წარმოადგენენ ეს სტარტაპები? იყო რაღაც შეზღუდვა, რომ კონკრეტული ერთი მიმართულება უნდა ყოფილიყო თუ პირიქით მრავალფეროვანი უნდა ყოფილიყო? 500 გლობალის მნიშვნელოვანი ინტერესი არის საერთო მაღალტექნოლოგიური სტარტაპების, რომლებიც საწყის ეტაპზე არიან, მათი მოზიდვა მათ აქსელერაციის პროგრამებში. შესაბამისად, მიმართულება არ არის შეზღუდული, მნიშვნელოვანი არის, რომ სტარტაპი იყოს ძალიან სწრაფად მზარდი და კონდეს სკალირების პოტენციალი, ანუ იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან მასშტაბირებადი გახდეს მოკლე დროში. ზუსტად ამას მოიცავს აქსელერაციის პროგრამა. სტარტაპი თავის დეფინიციაში ის კომპანიაა, რომელიც ძალიან სწრაფად იზრდება და 500 გლობალის აქსელერაციის პროგრამის მიზანი კი ის არის, რომ ეს ერთი წელი ან ორი წელი წეთში რაც უნდა გაიზარდოს სტარტაპი რა, ეს მოაქციონ მოკლე სამთვიან დროში. ეს სავსებით შესაძლებელია ამ როგორც გვაჩვენებს მათი გამოცდილება, იმიტომ რომ 51 მილიარდ დოლარის ღირებულების სტარტაპი არის გამოშვებული 500 გლობალის აქსელერაციიდან. შესაბამისად, მსოფლიოს მასშტაბით და ასეული 100 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამის რეპლიკაცია საქართველოში შევძლებთ და უკვე ორი ჩატარებული მიღება, რომელიც იყო ამას კარგად ხატყობს, რომ ის გამარჯვებული სტარტაპები და არამხოლოდ გამარჯვებული სტარტაპები, რომლებმაც მიიღეს ამ აქსელერაციაში მონაწილეობა, ძალიან სწრაფად ვითარდებიან, ძალიან მაგრად ვითარდებიან და სხვადასხვა ინვესტორებისგან მსოფლიოში, რაღაც ამერიკის კონტინენტიდან და ევროპის კონტინენტიდან არამხოლოდ მნიშვნელოვან თანხებს იზიდავენ თავის სტარტაპის განვითარებისთვის. ლევან, თქვენ აღნიშნეთ გარკვეულწილად ჩაეხეთ კრიტერიუმებს, თურის მიხედვით შეირჩა ეს კომპანიები ვი ახსენეთ, რომ მათ უნდა კონდეთ რაღაც სწრაფად მზარდები უნდა იყვნენ ეს სტარტაპები. ეს ერთადერთი კრიტერიუმია, რითაც მოხდა ამ 15 საუკეთესო შერჩევა, თუ არის კიდევ რაღაც ესეთი ჩაშლილი მოთხოვნები, რაც უნდა დაეკმაყოფილებინათ სტარტაპებს, რომ ამ 15 საუკეთესოთა შორის მოხვედრილიყვნენ? სწრაფად მზარდობა უფრო იმედია. პირველ რიგში, რაც სტარტაპს იმ საწყის ეტაპზე გააჩნია, არის ეგრეთ წოდებული MVP, რომელიც არის მინიმალური მისაღები პროდუქტი იმ მომენტში ბაზრისთვის. ამ MVP-ზე როგორი არის მოთხოვნა, ეგრეთ წოდებული ტრექშენი სტარტაპულ ენაზე ვთქვათ, არის მნიშვნელოვანი განმოპირობებელი იმის, თუ როგორი ირჩევს 500-ი იმ სტარტაპებს, რომლებიც აქსელერაციაში მოხვდებიან. შესაბამისად, აი ამ ტრექშენის გათვალისწინებით რა, ანუ არის თუ არა მთავარი კრიტერიუმი. ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ზუსტად ის არის თუ არა, რაც თქვით, რა თქმა უნდა, და ეგ სტარტაპის ზოგადი დეფინიცია რომ იყოს მასშტაბირებადი და სკალირებადი და ამ შემდეგ, მაგრამ იმ MVP-ს, რომელიც იმ საწყის პროდუქტს, რომელიც ბაზარზე წარადგინა ამ თემ კომპანიამ რა, რამდენად აქვს მომხმარებლიდან ისეთი ინტერესი, რომ თვიდან თვემდე ეს ინტერესი იზრდება და დიდდება, იმიტომ რომ სტარტაპებში და 500 Globals როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი აქსელერატორი მსოფლიოში, იმის ჯერა რომ მაგარი პროდუქტები, რომლებიც მართლა მნიშვნელოვან პრობლემებს აგვარებენ, ძალიან საწყის ეტაპზე ძალიან სწრაფად იზრდებიან, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი, რომელსაც ის პრობლემა აქვს, რომელსაც ეს სტარტაპი აგვარებს, მართლა ჭირდება ამის გადაწყვეტა.
მარტივად ერთვებიან და მარტივად იყენებენ. ახლა დაუბრუნდეთ ისევ ამ პროგრამას, სამი თვის განმავლობაში გაგრძელდება და იანვარში მთავრდება დემო დღით. რა მოხდება ამ სამი თვის განმავლობაში? რა ითვალისწინებს ეს პროგრამა? ძალიან საინტერესო. ამ სამი თვის განმავლობაში, როგორც ვისაუბრეთ, არის ფაქტიურად იმის მცდელობა, რომ ორი წლის განვითარება სამ თვეში ჩაატიოს 500 გლობალმა და გადიან დაწყებული ბიზნეს მოდელის ევალუაციით და ცვლებით, დამთავრებული იმით, თუ როგორ შეიძლება რომ 3-4 სიტყვაში value proposition-ი, ეგრეთ წოდებული, რა პრობლემას აგვარებს ეს კომპანია მომხარებლობამდე მიიტანოს რა. ან ძალიან იზრდება მათი თავდაჯერებაც, როგორც მივხვდი, და შესაძლებლობები სტარტაპების, ხო? ის მენტორები, რომლებიც 500 Global-ში არიან მსოფლიო სხვადასხვა ძალიან დიდი კომპანიებიდან და სტარტაპებიდან გამოცდილი ხალხი, რომლებიც ჩამოდიან აქ და ფაქტიურად თავის გამოცდილებას უზიარებენ და ასწავლიან იმას სხვა ესეთ შემთხვევებში, როგორ მომხდარა მათნაირი სტარტაპების თუ იგივე ინდუსტრიაში მყოფი სტარტაპების სწრაფი ზრდა. ძალიან საინტერესო იქნება ამ 15 სტარტაპისთვის ასეთი მსოფლიო დონის მენტორებთან შეხვედრა. თქვენ აღნიშნეთ, რომ ორ ნაკადთან შედარებით მესამე ნაკადის შემთხვევაში ინტერესი იყო ძალიან დიდი. ხარისხობრივად რამდენად გაზრდილები არიან სტარტაპები? ესე ძალიან საინტერესოა. მე მგონი ძალიან მაგარი შედეგი არის პირველ და მეორე ბეჭიც, რაც მოხდა იმის მიუხედავად, რომ ეს ინტერესი ცალსახად გონია რომ გაიზრდება. მეოთხე ბეჭი, მეხუთე ბეჭი და ასე შემდეგ. როგორც მოგახსენებათ, 4 წლიანი აქსელერაციის პროგრამის სამხრივი ხელშეკრულება არის GITAS 500 Global-სა და საქართველოს ბანკის ჯგუფს შორის. პირველ ორში რაც მოხდა არის, რომ ფაქტიურად 4 გამარჯვებული, რომელიც არის აგროლაპსი, კარდილი, კარგონი და ფეიზი, იმასთან მიმართებაში, სადაც როდესაც აქსელერაცია დაამთავრეს, რამდენიმე ათეულით გაზრდილები არიან. და შესაბამისად მეტ და მეტ ადამიანს ასაქმებენ და მეტი და მეტი ინვესტორის ყურადღებას იქცევენ საქართველოსადმი. ამ ნაკადის ხარისხს რაც შეეხება, ცალსახად იზრდება სტარტაპების რაოდენობა, შესაბამისად იზრდება ის ხარისხიც, რომელიც ამ სტარტაპებს მოაქვთ. და ჩვენ იმის იმედი გვაქვს, რომ ამ 4 წლის განმავლობაში ეს ხარისხი სულ გაიზრდება და გაიზრდება. ძალიან დიდი მადლობა, ლევან, წარმატებას უსურვებ ამ პროექტს და წარმატებას უსურვებ ზოგადად ჩვენ სტარტაპ ეკოსისტემას, ჩვენი